Manahleb dialogs, gaatsanis meore natsils, stomrobs Irakli Alasanya, tavshpali demokratabis lideri da kartveli otsnobis tsevri. Mogisalmit, madlobt rom omgzandit. Madloba David Motsovistvis. Da chven gvinda shevkhot tken gantsxadebs, romelis erti romeltagan erti gaaketet gasuli kures shua tselshi, meore dges da modi mati gameoroba tken ver mogixtet, nakhot isini asvkat originalshi, chven sektorshi da mere vilaparakot ukve mat shesakheb. I want you to emphasize. Mă mint acurat că bămi aprot imastur axte bă dăsăule să cartulosi. Atom calib de bă găsăm xedroie bolici gupe bida vin ai iară gipsmat. Atom aucti iară gimudam da tan rătom elu de bian răgat smaule nesodesat. Esmat dăștir de bat. Es zustat mian iș nefsi mazerum să acașuli iară pirep șataru samartrian da tavu supali arciune bida ni. Dacă samza derzi mistusrom politicuri opoziția gănat guros. Radgan țuen vart săhem ți fost trebuit. Țuen mimar tebit Kremlidan. Țuen vachlo debit criticul moment sosat. Țuen chartu a gansa cu trebuit nușelovania. Controlis palatis cum de baromeli sucanas cu un xas politic. Poliția gada ixa, udi taudatsvis samnistroshi shekmeli specialuri operatsiebis departamenti, romelsats pirdapir davalebuli aks zetsola opozitsiaze da kerzot chvens koalitsiaze, aris mkholod dasatsqisi. Sanam ar aris gvian da ar migviqia akhali homsi zugdichi an sakartvelos sva romelime kutkheshi mogmartavt. Daiqet mokmedeba chven jer kidev shekvzer zala shevsolot situatsia oktobrabde. Amiton unda vimokmedot ertoblivat. Natishulis ushualo mititebit dasavlet sakartveloshi randomime tvis garmavlobashi qalibdeboda Amgwari, ce era rebuli formirebe. Chuen gwaks, patrioti kartuele bizgan. Sazogadu ebis, tsaromat genle bizgan. Chuulebriu mokalake bizgan, mirebuli, araerti informația romelz gadamot bebulia. Dagagwachinia suruli, detaluri informația, mati dislocaciis, șemat genlobis, ce era rebiz de da finanțe bisesahe. Nevireb gadat spatele basrom. Sajaru argauhado, es detaluri informația, magram. Am informația, mă dresve, ugzavni, sakartvelos, ușișroebis, sabčos. Mașa se sico, ori sincroni, bagani reclis chancer, gasuli, kvidis, shrugulši, erti da meore dreondel dres, ca etebuli, kanshadeba. Pirueli kanshadebi, șem, de cromul, tu ai etet tip corpustan, șem, hodrisas. Coen, principiul și mozomilat, tagi pe dispirdem, mi-a odi, isem za pratara, rog, trebuie să-l sapă shogan schadeopsi, tagi tresro, esiho, rotko, realul, aparat, obit rezerve, ta arinso de trui, esiho rezerve. Amastan, ramdeni me statia și romeni zalen zunțat ca mucura, na suler teori statia mohua ponat, coen am gan schadebas, ic, mocala kebi, romeni tazan doi, doi, dați samă ploia lubas, el suplebis. Mimart aseve la paracop de rezervă, să amă greu scuidri, zog, e ultimul calac. Și în decât cu un ganat scade, zane care ta scoate, rezervă de bani pormire beps, tum saga, mi-o regan scade bași, agar da concretet, arțerti adgili, s-a dat ses bani pormire bic, neba. Tu ki adre la paracop de timanț, s-a cutut concretul regionze, e hla e zahar ghit, cum s-a iertat. Avem pe care probabil, tu cu un ganat scade bași, mă da magere blopa. Când gâcul s-a tăcut, mi-am crezut. Tu laparacot ban problemă. Ce gălăt cu atât sădari sigur. Jere certi me zâlen care gătuiți răsăt tu laparacop. Primul chem tchovașită, mi-au reșem tchovașit. Detaluri informația, romelit cum gâcul așnia. Să cartuș mocala care bizgan. Tu e bizgan molo băși romelit. Grov de boda. Ai analizat? Da, așa. Bitxuti exit fe. Me că mi-au regădat cu atile baroș informația irda pirgam examenul să acașulistus. Romanit sodes. Rodzalen argatuici. Meț. Da să cartuș da nici. Uite exitul. Ivanișul să ai tarcând da. Patono? Ivanișul este gama. Ivanișul cașul este tot da om tăvre binet. Chut medzalen sori gădat cu atile baroș mi-au regăro argavam jgavne să jarot. Is informația romelit me max romelit se xeba concretul gantau se brisat gileps concretul sahelips. Adgilebs da misamartebs, romelis me gaugzavne saakashvili da utkhari, ro zalyan kargat vitsit, rasats gegmav. Amiton preventsiistvis dghesve daiqe am sheireghebuli jgupebis dashla. Es ari konkretuli informatsia, konkretuli gvarebit, ra dafinansebas iqeben. Ra sheireghebit arian. Vin utsevs mat kontrols da vin shekmna da soret vin shekmna me is informatsia dghes sajarot ganmatskhadet, aravistvis ar ari dasamali, ro samegrolos regionis akontroleps akhalaebis klani. Erti Mama aris procurori, meori aris tavdatsvis ministrishvili, da aseve erti shvili aris
კონსტიტუციური მინისტრი და არა მინისტრი და ანუ შვილი ახალაიასი რომელიც არის პროკურორი და მესამე არის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ხელმძღვანელი პოლიციაში. აი ეს სამი ადამიანია რომელიც იყო თავიდანვე ორგანიზატორი ამ ჯგუფების შექმნის. Რა ესაკმება რეზერვთან კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტს და თუ კი რეზერვია მე სამხედრო განათლება მაქვს და თქვენს ვიცით რომ საიდან ტკიცებულება არ თუ კი რეზერვია საიდან ტკიცებულება ახალაიების კლანი აკონტროლებს იმას თქვენ შეიძლება თქვა რომ ახალაიების კლანი აკონტროლებს თავისუფლების სამინისტროს ეხლა თქვენ არ გაწყობთ ამის აღიარება და მთელ საქართველოს და სამეგრელოში ყველამ კარგად იცის რომ პროკურორი ახალაია და სწორედ ეს ორი მისი ვაჟი აკონტროლებენ ყველა სამართალდამცავ და თაძვის უწყებას, რომელიც არის განთავსებული სამეგრელოს რეგიონებში, აკონტროლებენ ყველა ბიზნესს, ლაპარაკი. აკონტროლებენ იმ კანონო შეერაგებული ფორმირების შესახებ. იმ შიშის მანქანას, რომელიც სამეგრელოში ამოქმედებულია უკვე წლების განმავლობაში. ეხლა რა შეიძლება კონკრეტულად? მე ვიცი ზუსტად რა ზეა ლაპარაკი. სახელმწიფო მოხელეები ზუსტად ვიცი რა ზეა ლაპარაკი. არ ვიცი მასა დათა ახლა ეს პოსტი ახლა არ ვიცი, მაგრამ ნუ კაი, ახან თქვენ ამბობთ. მაგასა თავდაცვის მინისტრი კონკრეტულად მნიშვნელობა ეხლა სამხარო პროკურორი ქმნიან უკანონო ფორმირებებს, ამასა უკანონო ფორმირებებს. მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელეები. ზუსტად მაგას გეუბნები, მაგრამ ეს ადამიანები არ არიან დარეგისტრირებული. ძალიან კაი შეკითხვაა დათო. რისთვის იქნება ეს ორგანიზაცია? ხო, თქვენი აზრი. სწორედ ეს არის. თუ თქვენ ამას უშვებთ. მე პირდაპირ გეტყვით, რომ არის აბსოლუტურად საფუძვლიანი ეჭვირა, ეს იქნება კონკრეტულად განსხვავებული აზრის ოპოზიციის წარმომადგენლების წინააღმდეგ, რომ დაიგეგმოს ზეწოლის სხვადასხვა ღონისძიება. ჯერ ეს ერთი, როდესაც დამასრულებნე თუ შეიძლება. ჯერ ეს ერთი, როდესაც იქნება რეზერვი. რეზერვი უნდა იყოს ჯერ ეს ერთი, ვინც რეზერვშია გაწევრიანებული და დარეგისტრირებული თავდაცვის სამინისტროში. მათ არ უნდა გქონდეთ იარაღი, არ უნდა დადიოდნენ იარაღით. ეს იარაღი უნდა ეწყოს შესაბამის სამხედრო ბაზაზე და უნდა არსებობდეს კონკრეტული კონკრეტულობა იარაღის. თვალსაჩინო, თვალსაჩინო კონკრეტულებები მე გადავეცი უშრობის საბჭოს და მივიღე ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ სამეგრელოც და ზოგიერთ ზოგადად მთელი საქართველო დღეს არის ისეთ ვითარებაში, რომ ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიის ნაწილები და მე არ მინდა ეს საჯარო ინფორმაცია გამოყენებული იქნას ჩვენი ქვეყნის არაკეთილ მოსურნეების მიმართ. ჩემ მიერ, ჩემი მთავარი ამოცანა და ჩვენი ქართული ოცნების მთავარი ამოცანა ინფორმირება გავაკეთოთ საზოგადოებას და პრევენცია გავაკეთოთ. სააკაშულს უთხრა რომ ზუსტად ვიცით რას აკეთებ და შეეშვი ამ საქმეს. იცით თქვენ მეორე ზუსტად ვიცით, მაგრამ ზუსტად ჩვენ არ გვგონებით არაფერს. მე გეუბნები რომ ზუსტად ინფორმაცია გაუგზავნე უშიშრობის საბჭოს, თუ შეგიძლიათ მიმართოთ უშიშრობის საბჭოს. უშიშრობის საბჭოს უკვე მიმართეს ამაზე. ჩვენ გვაქვს ცირე კომენტარი როგორც უშიშრობის საბჭოდან, მის უშიშრობის საბჭოს დივნის მოადგილის, ისე თავდაცვის მინისტრის, მოდი მოვისმინოთ ეს კომენტარები. მის გაცხადებაში ნახსენები გვარების და გადმოგზავნილი ინფორმაციის პირველადი ანალიზით დიდი უმეტესობა იქ დასახელებული პიროვნებების არიან ან მოქმედი პოლიციელები და სამხედროები, ან ყოფილი პოლიციელები და სამხედროები. შესაბამისად კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ საქართველოში არის მხოლოდ და მხოლოდ შეიარაღებული ძალები, პოლიცია და არის რეზერვი, რომლის თავარი ამოცანა არის ქვეყნის დაცვა. რაც შეეხება არაფორმალურ შეიარაღებულ ძალებს, მსგავსი რამე დიდი ხანია ჩაბარდა წარსულს და არც არასდროს აღარ შეიკრება ჩვენ ქვეყანაში. ამ მოდვას უნდა შეეშვას ჩვენი გულის. გარი პირველი. მეორე რაც შეეხება ჩვენ ვაკეთებთ უკვე რამოდენიმე თვეა რეზერვს, სარეზერვო სისტემას ხმნით, რომელიც გულისხმობს ნებისმიერ საქართველოს მოქალაქის გაერთიანებას სარეზერვო სამსახურში. ძირითად აქცენტს ამ პერიოდის განმავლობაში ვაკეთებთ ნებაყოფლობით რეზერვზე, ანუ ადამიანებზე, რომლებიც თვითონ გამოთქვამენ სურვილს, რომ იყვნენ სარეზერვო სამსახურში. ამ ხალხს უკეთებთ ორგანიზებას, ვასწავლით ელემენტარულ სამხედრო უნარჩვევებს, ვაძლევთ კონკრეტულ კოორდინაციის საშუალებებს და ყოველწლიურად შემდგომ შევძლებთ ამ ხალხის გადამზადებას. აი ეს ხო პასუხები იმისა, რაც თქვენ განაცხადეთ მანამდე და პრინციპში რაც ჩვენ ეთერში ამბობთ, რომ ლაპარაკი რეზერვზე. და რეზერვის მიღმა და იმას, ვინც ლაპარაკობს რეზერვზე, არ დაუმალავს ეს რეზერვის სადგადის წრთნებს და სამზადდება, ხო? თქვენგან განსხვავებით, რომელიც გვიმალავთ, სად არიან ეს ბანფორმირეები, თუ კი ისინი არიან საგაგემეორო რა. ეს კონკრეტული ინფორმაცია, რომელიც ძალიან კარგად იცის ორივე ადამიანმა
შეიძლება უშურები საბჭოს წარმომადგენლობა ნაკლებად იცოდეს, მაგრამ თავად ახალ აი ამ რისთვის შეიქმნა, რატო აიარაღებს, მათ უნდა დაგიჯეროთ მოქალაქეებმა თქვენ და არა მათ. ერთი წუთით, მე თქვენ პოზიციას არ გთხოვდით, მე ჩემს დამამთავრებელს ჩემი სათქმელი დამამთავრებელია. Როგორ აფინანსებენ მათ? Არ არიან არც ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელიც მე გადაუგზავნე უშურების საბჭოს გაფორმებული არსად. Ისინი იღებენ ნაღდ ფულს და დიდი უმრავლესობა მათგან არის შანტაჟით მიყვანილი, იმიტომ რომ ზოგს აქვს კრიმინალური წარსული და სწორედ ამას იყენებს კუდი, რომ ისინი ჩააბან ამ მოძრაობაში. მეორე არიან მატერიალური დაფინანსების ერთი ადამიანები, თქვენ გადაეცით, იქ არის ერთ-ერთი ყველასი აღარ შეუდგენია. თქვენ რა იცით, თქვენ რა გადაეცით? გამოქვეყნებული იყო, ბატონო, თქვენ დაასახელეთ ეს გვარი. არა, თქვენ დასმელეთ გვარი ხო დაასახელეთ? თქვენ გეშლებათ რაღაცა. მე დავასახელე. არა, ერთ წუთი. А როგორ მიშლება ხა ჩემ თვალით მაგ წაკითხული და მე კარგი ბარტო ამიტომ არასწორად იძახით. მე დავასახელე ის გვარები. ერთი წუთი დავასახელე, მე დავასახელე ის გვარები, რომლებიც გაფორმებული ყავთ, მაგრამ მათ ქვემოთ ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ შეადგენენ ამ ჯგუფებს, ისინი არც ერთი არ არიან გაფორმებული არსად. ასე რომ მე მოუწოდებ უშურების საბჭოს შეისწავლოს ეს საკითხი და პასუხი გაგცეს. ხარ ძალიან მარტივი. იმ გვარებს შორის, რომელიც თქვენ დაასახელეთ, იყო ნახსენები იყო დავით დასმელიძე, რიგში ბოლო იყო. ის არის სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეში გუბერნატორის მოადგილე, ის უწოდებს თქვენს განცხადებას ავანტიურისტულს, წყარო ეს არის. ერთ-ერთი წყაროდან უკეთ ამოვიკითხე. საუბრები იმაზე, რომ სამეგრელოში არსებობს შეერაღებული დაჯგუფებები, რომელიც მიმართულია სამოქალაქო დაპირისპირებისაკენ, არის მოგონილი. Არ არსებობს ფაქტობრივი მასალა, რომ მე პირადად ჩართული ვარ შეერაღებული ჯგუფების შექმნის პროცესში, ან ასეთი პროცესი საერთოდ მიმდინარეობს. კიდევ ერთი პასუხი. მე მისგან სხვანაირ პასუხს არ ველოდი, ბუნებრივია, მაგრამ სამეგრელო და საქართველო ძალიან პატარაა და ყველამ ყველაფერი კარგად იცის. მე მივიღე ეს ინფორმაცია მოქალაქეებისგან, რომლის ოჯახის წევრები, ახლობლები, მეზობლები არიან გაერთიანებული, სწორედ ამ დაჯგუფებებში, ან კიდევ იმ მოქალაქეებისგან, ვინც შენიშნა მათ ახლოს 3-4 სახლი, რომ არის აყვანილი და აღებული ასე ვთქვათ, ამ ჯგუფების მიერ. დღეს ხვათაშორის გავრცელდა ასევე ერთ-ერთი ჟურნალისტის გადაღებული მასალა, რომელიც ასევე ასაბუთებს, რომ რამდენიმე ჯგუფი, ერთ-ერთი ჟურნალისტის, დამოუკიდებელი ჟურნალისტის, თქვენ YouTube-ზეა და მაჩვენეს სწორედ ამოსulis წინ, აქ მთავარი საკითხი იმაში კი არ არის, ეს ჯგუფები იქნება თუ არ იქნება. ეს ჯგუფები შექმნილია. მთავარი არის პრევენცია. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს და მე მახსოვს კარგად 90-იან წლებში საზოგადოებამ და სახელმწიფომ როგორ დროზე არ მოიღეთ ხმა, როდესაც მაშინაც იქნებოდა არაფორმალური გაერთიანებები. დღეს საზოგადოება 90-იან მაგას გეუბნები, დღეს საზოგადოება ბევრად უფრო მომზადებულია. როგორც კი დაინახეს, რომ ესეთი ჯგუფები იქნება, იმ წუთში მოგვაწოდეს ინფორმაცია. ჩვენ ავიღეთ. არავითარი რეზერვი ეს არ არის. თქვენ თქვენსას ამტკიცებთ. რეზერვი როგორ შეიძლება იყოს იმ მოქალაქეებისგან შევდერილი, რომელიც გამოეხმაურა თქვენს დამასრულებელ ჩემსაცებელს. რეზერვი როგორ შეიძლება იყოს ის ადამიანი, რომელიც არ არის გაფორმებული არცად, რომელსაც თან აქვს იარაღი, რომელიც ნაღდი ფულით იღებს ანაზღაურებას კუდის თანამშრომლების მხრიდან. ეს არ არის რეზერვი. კიდევ ერთხელ გეტყვით, სააკაშვილი აყალიბებს ისეთ სისტემას, რომელიც არის ტოტალიტარული. ანაზღაურებას რო იღებს საიდან იცით? სწორედ ამ ადამიანებისგან, ვინც ზუსტად იციან, რომ მიაქვთ 700-800 ლარი, ზოგს აქვს 1200 ლარი. ის მოდის თქვენთან და გეოვნებად ვიღებ, ხო? არა, ჯერ ეს ერთი ეს ინფორმაციები არის მოწოდებული მოქალაქეების მიერ, რომლებიც უშუალოდ არიან შეხებაში ამ ადამიანებთან. სამეგრელოში ყველა-ყველას იცნობს, ყველა-ყველას მეზობელია. ეს ინფორმაცია არ იმალება 5 თვის განმავლობაში ჩვენთან მოდიოდნენ მოქალაქეებიც ამას გვიყვებოდნენ, ჩვენ ამის სისტემატიზაცია გავაკეთეთ, გვარებით, სახელებით მისამართები და გადაუგზავნე უშურების საბჭოს რეაგირებისთვის. საქართველოს სამოქალაქო დაპირისპირებას ადრეც ეხლა და რაღაც უცდით დაკამდე თუ კი ეს 5 თვეა იცით ეს მიმდინარეობდა შემოწმება მე როდესაც ვაკეთებ რაღაც განცხადებას სანამ არ დავწმუნდები რომ ეს სწორია მანამდე ამ განცხადებას არ ვაკეთებ მე ხა მეცაც გეტყვით თბილისშიც იქნება ესეთი ჯგუფები რომელზეც ვაგროვებთ ინფორმაციას თქვენ დღეს დიახ და რომელსაც მივაწოდებ საზოგადოება ჩვენი მთავარი იარაღი ქართული ოცნების ჩვენი მთავარი იარაღი არის პრევენცია საზოგადოების ინფორმირებულობა და სააკაშვილის ისტერიკა, რომელიც ამაზე დაიმართა, სწორად მოწმობს, რომ მას ეგონა, რატომ ღაც, რომ ეს საიდუმლოდ დარჩებოდა. ეს ესე არ არის. მოქალაქეებში სამოქალაქო თვითშეგნება ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე სააკაშვილს გონია. და სწორედ ის ადამიანებია, ვინც გვაწოდებენ ამ ინფორმაციას შეკითხოს. თქვენ თანაგუნდელი ბატონი ლევან იზორია ხშირად აღნიშნავს, რომ პოლიცია არის პოლიტიზებული საქართველოში. და პოლიტიზებული პოლიცია ეს არის პოლიტიკური იარაღი ხელისუფლების ხელში. ეს არის მისი, რა ვიცი, ტრენდი, ხაზი, მის ყოველ საჯარო გამოსვლას. ლევან იზორია ეს ადამიანია, ვინც დეპოლიტიზაციის კანონში შეიმუშავა და ამ საქმეებზე მუშაობს. თუ პოლიცია პოლიტიზებულია და პოლიცია არ არის პატარა ძალა, ხო?
და ეს პოლიტიზებული პოლიცია გამიზდულია ისევ და ისევ პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს დასათრგუნად. რა ფასადებთ ისეთ თქვენს თავს, რომ თქვენს დასათრგუნად და მოსარევად კიდე შეერაღებული დაჯგუფების შექმნა საჭირო? ძალიან მეტ ფასს ხვარადებ. თუ თქვა და მართლა იქნება. სააკაშვილი არის შეშინებული იმით, რომ ამარჩევნებს წააგებს. და ის დღეს არ ვიცი თქვენ თუ ადევნებთ მის გამოსვლებს თვალ წურს. ყველგან გაზდევს ეს სწორედ ისტერიკა, რომელიც მას არაერთხელ თავის ძალიან დიდი ზიზღით პოლარიზებით, როგორც მას შვევია ოპონენტების მიმართ ისეთი შეფასებებით ავლენს. პოლიცია რო პოლიტიზირებულია, მე არ ამგონი ეჭვი თქვენ გეპარებოდეთ დავით. როგორ შეიძლება წლების განმავლობაში ჩემს ეჭვებს? როგორ შეიძლება წლების განმავლობაში ჩობია უპასუხოთ მოქალაქეთა ეჭვებს? როგორ შეიძლება წლების განმავლობაში ერთხელ არ ყოფილიყო პარლამენტში განხილვა იმის თუ როგორ ხარჯავს დაფინანსებას, საბიუჯეტო დაფინანსებას პოლიცია? როგორ შეიძლება ერთხელ არ ყოფილიყო იმის განხილვა, როგორ იყენებს ოპერატიულ შესაძლებლობებს პოლიცია პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ? ერთხელ მაინც? მე შეკითხავ, მე პირდაპირ გეტყვით, როგორც კი გავდივარ რეგიონებში და 200-ზე მეტი სოფელი მოვიარე, 3-4 მანქანა დაგყვება და იღებს ყველა შეხვედრას, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. ეს არის პოლიტიზირებული პოლიცია. იქ პოლიციაში უამრავი ადამიანია, ვინც არის პატრიოტი ამ ქვეყნის და ვისაც აღარ უნდა ესეთი პოლიტიკური შეხვედრის მიღება. ვისაც რიგ შემთხვევაში აღარ უნდა პოლიტიკური დიქტატის ქვეშ ყოფნა, მათ უნდათ ემსახურონ კანონს, ემსახურონ საზოგადოებას, მაგრამ სააკაშვილი ამის საშუალებას მათ არ აძლევს. მე სწორედ ამ პოლიციელებს მიმართავთ, რომ ეს ყველაფერი არჩევნებზე ოქტომბერში დამთავრდება. საქართველოში მართლაც იქნება ჭეშმარიტი დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, სასამართლო და პოლიციას აღარაზდროს აღარ ეტყვის, რომ პოლიტიკურ ოპონენტს მიუყურადოს, უთვალთვალოს და გადაუღოს და რაც მოვარია დააშინოს. თქვენ ლაპარაკობთ სამოქალაქო ომის საფრთხეზე, ალბათობაზე არ ვიცი. მოკლედ სამოქალაქო ომს ახსენებთ, ხო? სამოქალაქო ომი ცნობილია, რომ ორმხრივია, რა, სადაც სამოქალაქო ომი მიდის, იქ იარაღი აქვს ორივე მხარეს, იმიტომ რომ სამხრივი სამოქალაქო ომი არსებობს, ის შეიძლება იყოს რეპრესიები ან კიდე რაღაც სხვა უბედურება. თუ კი ერთი მხარე ამ შემთხვევაში, თუ სამოქალაქო ომს ლაპარაკობთ, იარაღს აგროვებს, ბანდფორმირებებს ქმნის და ამ შემდეგ. გამოდის, რომ მეორე მხარეც ემზადება ამისთვის, თუ კი ლაპარაკობს სამოქალაქო ომს. არა, ლოგიკის თანახმად. არა, თქვენ სააკაშვილის ლოგიკას მიყვებით ზუსტად და იმ პროპაგანდისტულ მანქანას, რომელიც სააკაშვილის მიყვებით. თქვენ ამბობთ, ყველაზე გიპასუხეთ. ისინი ქნიან ფორმირებებს, ხავე გიპასუხეთ, ჩვენი პასუხი სამოქალაქო ომს. ჩვენი პასუხი. ის ნიშნავს, რომ თქვენს გაქვთ რაღაცა ფორმირებები ან იარაღი. მე გეტყვი, ჩემი ფორმირება და იარაღი რა არის? ჩვენი იარაღი არის სიმართლე, ჩვენი იარაღი არის პრევენცია და ყველაზე რთულ პირობებშიც კი, როდესაც ქუჩის აქციებიც იყო აპრილში, როდესაც ძალიან მძლავრი იყო რეპრესიული რეჟიმი, იტაცებდნენ ხალხს, ატყუებდნენ ხალხს, მაშინ ჩვენ არასდროს არ მიგვიმართია ძალადობისთვის. ძალადობა არის სააკაშვილის დამახასიათებელი თვისება და მისი ხელისუფლების ბუნება. მაგრამ საზოგადოება ამას უკვე დიდი ხანია კარგად აფასებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალადობრივ ხელისუფლებას სწორედ ოქტომბრის არჩევნებით გავისტუმრებთ. ჩვენ მაგ გამოსვლა ხელისუფლება იქით იყოს დანარჩენ ოპოზიციაში, არა ქართულ სისტემაში. დანარჩენ ოპოზიციაშიც დაეჭვა ადამიანები, რომ თქვენ სადაც არჩევნები გინდათ. ეხლა გავიხსენებ ბატონი ჩემ რუსფინეთ, მაგრამ თქვენს გავახსენებთ, მაყურებელსაც გავახსენებთ, ვიცე-სპიკერ ბატონ ლევან მეფხვაძის თანხმობს, მან გაიხსენა მეოცე საუკუნის საქართველოსაც ხელისუფლება მოქალაქეებს ეუბნებოდა, რომ თუ ეხა მე არ ამირჩევთ, იქნება სამოქალაქო ომი, ამიტომ მე უნდა ამირჩიოთ და ეხლა ბატონ მეფხვაძემ თქვა, ეხლა ოპოზიცია მოდის და ეძახის, რომ თუ თქვენ აირჩევთ ამ ხელისუფლებას, ან თუ ეს ხელისუფლება დარჩება არჩევნების შედეგად სათავეში, აი მაშინ იქნება სამოქალაქო ომი. იმიტომ რომ ის ესე იგი გამოიყენებს რაღაც იარაღს და ასე შემდეგ. ასეთი ინტერპრეტაცია გავუკეთა თქვენს ნათქვას. მას ეს ეჭვი ბოლომდე არ მიუყვანია, მაგრამ უშოთ მე ასე გავიგე, რამდენად სწორად არ ვიცი, მაგრამ რომ სამოქალაქო ომის მოლოდინი თუ მოსურნეობა შეიძლება თქვენ უფრო მოგეწერებოდეთ ვიდრე ხელისუფლებას. ჯერ ეს ერთი მე არაერთხელ გადავაცხადე, რომ საერთოდ კომენტარს არ გავაკეთებ ნაციონალური მოძრაობის დამატებების განცხადებაზე და მის და მასაც და მის პოლიტიკურ გუნდსაც ესეთად თვლით. მეორე, მათ არანერად არ ეხება ეს რეპრესიები. ერთი ფაქტი დამისახელეთ, რომ მათი წარმომადგენელი სადმე შევიწროებული ყოფილიყო, არა? იმიტომ რომ ისინი არიან, მე ვეძახი მათ ნაციონალური მოძრაობის დუბლებს. შემდეგ, რაც შეეხება შეერაღებულ ფორმირებებს, ამას სხვა კი არ ქმნის. ქმნის სააკაშვილი. მას ეშინია არჩევნებში დამარცხების და ამიტომაც მას სჭირდება ისეთი რეპრესიული მანქანა, რომელსაც ის ამოქმედებს, თუ კი არ მოეწონება შედეგი. აი, მოდი დაუშვათ. მართლაც დაუშვათ და ქმნის. და შემდეგი ეტაპი. აი, რაში გამოიყენებს ამათ?
Ce ai făcut? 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 Mocala care a persoanat armoatgas. Es ne didi xani, amashi dar tu mundi da didi nazarile, cioni sa zugadobis. Rogor gaus sorda igive, ozdeux mais, sa cutar mocala care absurde sats. Casa sulelitski arda uto es amadamian. Casa sulelitski arda uto xana yati qabat noi. Ara ne aruci tu cam rogor ra informatia ga cut magram ik ne amdulati sa zugadobi baiu chaketi limat casa suleli arda uto es. Da sorda damito mas movit xoet mașin gamodzieva am paktebis romelit arshedga. Magram es coala peri gamodzie bolici kneba. Art să mă calac omi ar crebă să cartuluș, nu mi-a pierd a pierdit. Să cartulos moșa chleobas tuis. Es martlat zarsulia, da să agașuș. Argaua, mi-toro ikm neba es bandebi, ikm neba es eraul formirea mea de sare prevenție. Ei mi-toro arabis arsurs, eseti cetșchlis coș dădges. Da ce n-am își argușini. Să agașulis, camuslebis mi-ar mișini. Art să mi-aș epa sebebis rugurtat să agațeb stau datuș ministre. Am clans, ahalaievis clans, ce n-a fost rulep să megreluși, magis pirobas, megazlet. Dar ați spus avaria, da mouki debelisa sa martlu, da mouki debelisa sa martlu, romelic, arceune bișem de martlac, ikneba sa cartuloși, is, vela am danașauz gamoicieps, arts prezidenti, arts premier ministri, da mouki debelisa sa martlu. Imitom rob sa akașos, martlac, aksuke, ganzrahuli, vela metodit, și în arciunus heli supleba. Arts aerta șorțul tău n-am egovrobat. Arts țuien, arts cartul își a zugat de bămi suplebă să mă sarmă. Vădăm tot ce patiosani arciu ne bicișeți, că ați mai avut cos. Ara? Patiosani arciu ne bicișeți. Va câte puteți ore dăm gând să te bese. Țuien guinda, cuvela stuiți, cos tău n-a bari pirobebi. Da dreș, rodesa să acașul mami goi scabaluri canoni. Ozdarva decembers aert dreși, romelit uzgudaus. Cuvela n-a irșe să zlebul băs. Politicul opoziției, moizidos pinansevida, mii goi contribuției bimo sahleobidan. Rodesa și ikna specialuri politicuri poliția. Zoret controlis palatis meșeobit. Romelic ara constituțiori amavetros. Pentru că mas constituții scoara gata cebi eoleba. Dar dacă sunt dat amis... Dar cum nu vă sa ceurept kidevați. Dar odesați absoluturat usamartulot midis, Bidzina Ivanișulis, da, mas tandagav și rebuli, finansuri organizație, bis devna. Rodesați mas cea moartes, mukala keubai imcucive, rodesați man criticul liganța de baga, ca să aga șulis mimart. Acam de eco, didi cu el mokmedi, didi cartuele, da, ucevrahan criticul li musa zreba gamotkoa, ca ahta să aga șulis, oțina angdege. Da, peri, da, mas cea moartes, mukala keuba. Escuela peri, are totalitarului regimis nișnet. Magram, cartul sa zagodeba, schide vertalut cu areșini. Eșans imiti. Roșuintan, ore de seti patrioti mukala keubi, mă uite, da, este informația. Araformaluri. Band formirea bistu, șeara că bun dacă poți să se înnebit, șeara are și nie mara. Am șunt hoși, și șis impulsi, șeara, mă dădești că nu-i gândi că de vidan. Ne kideu razget cu tizit, i s-a dat mie nebi. Vinți națiile a care gata euria nebuli. Mata ți-a arundat, am proces și fi copna, dar mi-a dat să mă nebuli, ori sini, s-a cașul. Am bzola și arga pe bine. Îl tira da pe bine, halkli ca și ziarept, ce nu am gândit să am națiile să mizorul. Isromt, coen ușurui bisapcios mi martet, da gada ugzavnet. Tanah meurim hriu, ucanonul band formide bișecna, este danașaul lui Hos, este samul lui Scodexit. Mănânc procuratorul și sunt unul care a examinat egambau, da, ghetcoatim tot. Tu ai fost teori, aris, genu procuroriț, justiciis ministriț, sa acașul de melan. Da, da, soret, matuna gada ugzavno, ne smasale bi, și sa vam i structure, sa vam i structure, e sarit, ko engar, podis suhti, am vara udiskamot, ko mi stu, ce mi sa acum, kit hobis da sma ufruar. E sarit, ko engar, sula, romelic, ața, doși, tot, ga, džanđele, sam sa kit hsta, da guavic, sam gans hadebata, ko e trșit, ne getu, am gans hadebas, da guavic, am gans hadebas, da guavic, psis, ro sa akashuli, gadat gams navigeps, ro am xela zetul iscuiesc, romelic, sa ierta șorisul cu tritat, da, ce nisa zugadoi bis cu tritat, mas aux, tașlis, am bas, am ba formire bebs. Și ierta mușat bis aduce mai tocmai, tu ki sa arce nu gare musa da cam și bit keteba. Arai me gans hadeba, man este feni gam gans hadeba bis apa, ca tocmai. Mașina mea sună ahtest, kicebule, sună ahtest, pactebit. Est kicebule, bide pactebi, me gada ugzavne ușure bisabčos, საერთაშორისო საზოგადოებას და ჩვენი საზოგადოებაც არ მისცემს სააკავშირო უფლებას რეალურად არჩევნები წაიღოს და დაძაბულობისკენ და რეალურად თუნდაც სამეგრელოში ან ნებისმიერ სხვა რეგიონში ისეთი პირობების შექმნას
რომელიც გარდაულად მიიყვანს სამოქალაქო დაპირისპირებამდე. Ამის უფლებას არც ჩვენ, არც საერთაშორისო საზოგადოება მას არ მისცემს და ჩემი განცხადება იყო სწორედ პრევენციული ხასიათის. Მე მოუწოდებ მას დღესაც, რომ დაშალოს ეს ორგანიზაციები, გაუშვას ეს ხალხი ჩვეულებრივ სახლში და იმ ადამიანებს მოუწოდე დღეს, რომ ჩვეულებრივ მოქალაქეებად დადგნენ და საკუთარი გადაწყვეტილება არჩევნებში დაადასტურონ. Არც ერთი ეს ადამიანი არ ვიცი, თუნდაც ერთი ვინაობის დონეზე. Არც ერთი ხარჯი არ ვიცით ზუსტად ეთერში თქვენის არ თქვით და არც ერთი ადგილი არ ვიცით სადაც ისინი შეიძლება იყოს. ყველა ეს ინფორმაცია გადაუგზავნეთ უშურების საბჭოს და მე ეს გადაწყვეტილება მივიღე იმიტომ რომ ჩვენმა არაკეთილ მოსურნეებმა ეს ინფორმაცია არ გამოიყენო სახელმწიფოს წინაშე და სააკაშვილი ხშირად სარგებლობს ჩვენი ლოიალობით სახელმწიფოს მიმართ. Იმიტომ რომ ეს მისმას რომ ჩვენ უფრო მეტად გვიღირს და ვაფასებთ ჩვენს ქვეყანას და არ დგამთ ამნაპიჭებს. Კარგი, ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი, პოლიტიკური კოალიციის ქართული ოცნების წევრი. Მადლობთ რომ მოგზანდით და ვისაუბრეთ. Დიდი მადლობა მოწვევით თემაზე. Კაცემის მესამე ბოლნაწყში ჩვენ მოსაუბრებით საქართველოს პარლამენტის წევრს, აკაკი მინაშვილს, საერთაშორისო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს.